მოგესალმებით, დადვალ ხამშული. მას არის სამკურნალო ფიზიკური სპეციალისტი, მანუალ თერაპევტი. აქ გვაქვს ჩვენ თიაქარი ქონდა მეხუთე მეოთხე მალის. გვაქვს უბრალოდ მესამე სეანსია დღეს. ჩივლებს პაციენტი თვითონ იტყვის, როგორ იყო და ეხა როგორ არის. ბატონო პატა, როგორ მოხვედით, ეხა როგორ ხართ? Ну, მოვედი, ჯოხით მოგონული. დავიოდი მთელი ნერვი, მთელი სიგრძეზე ფეხი მქიოდა, ბოლო ხმაზე ვრიალები ისეთი თვილები მქონდა. მადლობა, ბატონო დავით. ინტერნეტში მოგძებნეთ, შემთხვევით ნახეთ Facebook-ზე და დაკავშირდით, ჩამოვედით, რა ვიცი. პირველივე სეანსზე შევა ვნახე, მეორეზე ხომ ნახე ახლა დღეს ხენით მოვედი ისე ვარ და რა ვიცი, მეგონი ეს უკვე მესამე სეანსი და მოგდება ყველაფერი. კი, მალე მოგესალმებით. გაიხარეთ, გაიხარეთ. აქ ქონდა ორმაგი პრობლემა, ერთი რომ ლისტეზე იყო, ანუ მალა ქვევით წასული, ეს ამოვიდა და დაჭდა თავის ადგილას. და პლუს თიაქარი და ნერვის მოჭყლეტვა. ეს ართულებდა პრობლემას. Ну, мала მოიწია და мала გაიშალა, რაც ეწოლა რომ მოიხსნა, განთავისუფლდა და გაუმჯობეს მოძრაობას, ტკივილიც მოეშვა და უკეთესობის კი მიდის. ახლა ფაქტიურად რაც მუშაობთ, ისე სივრცე უფრო უკეთესად იგრძნობა, იმიტომ კარგად იყო მოჭყლეტილი, ქანთებით პროცესები დარჩენილია, გასახსნელია კიდე სივრცე, რომ ეწოლა მოიხსნას. ყოველ შემთხვევაში ახლა ბევრად უკეთესად სინჯება მალთა შორის სივრცე, იმიტომ ბევრად მოჭყლეტილი იყო და ამოსებული იყო, იგრძნობოდა რომ იქ ზეწოლა იყო ნერვზე. მაგრამ ზეწოლას ახლა მაინც არის ტკივილი, ანუ ნიშნავს რომ იქ არის დარჩენილი. მე სანამ გოდიში ბატონო და ვითარ მოვიდოდი, სანამ სხვასთან მეყავ 4 სეანსი, უბრალოდ მაზებს იმის რომ და ტკივილ გამაყუჩებელ ნერვზებს და ტკივილი გაგუჩნდა, მაგრამ ხათა გაგუჩნდა ტკივილი და ბატონი დავით ახლა მიცნობ და ისთვის რომ ყველა ისა შევაქე და ანუ არც მოვიტყუები ბუნებრივია. მთელი ერთი საათი რა ვიცი, ხეთქი მასი თითები ჩედიში იმდრეებს აკეთებს, არ ვიცი. ხო, ხვანე ერთად გამოვა. ხო, ესე იგი ის ქომდა ზოგადად აი ნევროპათოლოგი ჩარევა ნერვსებით, რატო ვერ მუშაობს, რომ ის ყოველთვის მაგალით მომყავს, როგორც აგური რო დაგადო ხელზე, სანამ იმაგურს არ გადადებ, რამდენიც კი და ნემსით უკუნალ შედეგი არ გექნება. გიეკანოზომირება აქვს, სანამ მალას არ გაანთავისუფლებ და არ აწევ და ნერვზე წოვისგან არ მოხსნით, კი შედეგი არ იქნება, რა კუნალობაც არ უნდა ჩაერიო. ამიტომ მოგვაქვს აქ შედეგი. წამყვანი ტაქტიკა არის რა, გაიშალოს მალა. დაანჩენი მეთოდები დამხმარე. მადლობა ბატონო.